ჩვენი პროდუქციის მოსავალი კარგი იქნება, რომ გავიდეს საბჭოთა. ყველაფერი, მანდარინი, ვაშლი, საფილო, რავი, ჭარხალი, ყველაფერი. შენ წახვალ გაიტან? განიშნი. რა სარგებელს მოგიტანს, აი რას ფიქრობ შენ? ერთს მოვიგებ და წამოვალ. ფული ფულიც მიქნება აი ამ ხელს. კარგი იქნება, რომ ჩვენი პროდუქტი გავიდეს ევროპაში. ტკბილი და ბოსტნეული რო გაიტანოთ რომელიმე სხვა ქვეყნის ბაზარზე. აი რას ფიქრობთ ამაზე? შეიძლება გაიტანთ თუ არა? რა უფრო გავხდით, უფრო კარგია. იქნება ის გავიდეს, რაც მოხვალ ნაგვისფასია. არავინ არაფერს არ იცვლის. აბა რა, მოვიყვანე წელს აწამი, ჩემი შვილის ჩაყრილი იყო. ის მე დღეს აღარ მყავს და ნაღვისფასია ყველაფერი. მოვლა კიდე ძვირიჯი გვიჯდება ძალიან. ძალიან ძვირი. ვფიქრობ აღარაფერს წავამოხელე, დავბეჭავდე ესე. იმიტომ რომ ჩვენსას არაფერს ფასი არ აქვს. აი ეს ცოტას ძლივს ვყიდი, ბევრი დავყიდო და გავიდეს ეს ბაზარზე და უფრო მეტი თანხა შემომივიდეს. უკეთესი არ იქნება. ეს ჩემთვისაც და ყველასთვისაც კარგი იქნება.